მომდანე ღმერთს პირველში და არ მომდანე ღმერთსაც, რომელსაც სხვადასხვა მიზეზების გამო ვერ შეეძლო ისეთი პირობები მოხდეს. მე მინდა უპირველესად მადლობა მიუძღვნა ჩვენს მამას, პატრიარქს, ილია მეომეს, რომლის მეშვეობითაც, რომლის წყალობითაც საღამო მინდა ჩემს კალბატონ ციციმა ერისთავს, სამლიას, მინდა მომგზავრე გულებს, ჩერქილო ნიქსის გულებს, რა თქმა უნდა და მერე ჩვენებულებს, ანუ წერვალში მაცხოვრებებს, მაცხოვრებებს როგორ თორემთან ბრასლეთ. სულ ყველას დიდი მადლობა ხალხო, მე ვიცი რომ ყველაზე დიდი დამწერა ისა როდესაც მომღერალს მსმენელი უსმენს. თქვენ დღეს თქვენ იქავით ყველაზე ნომერ პირველი მსმენელი, როგორც მსმენელი, როგორც ერთპირებული, როგორც ჩამოყალიბებული, შეიძლება სმენა არ ქონდეს ადამიანს, ვერ იქნებოდეს, მაგრამ კარგი მომსმენება სიმღერა. მე თქვენ დასახელებთ ნომერ პირველ მომსმენებად. დიდი მონაწილეობა მიიღო, ისე იყვნენ დიდი ტიტანები ჭაბუკავს ცეკული და მე მინდა ქალბატონ თაზიფროლა გოფრონიცის, რომელიც აგრძელება ბატონ მამია აგრაძეს, მათი უფრო სასწავლებლის შემდეგ უფრო ამას გავზრდეს, ვიდრე ის ხუთმა ჩამაბარის ნიმიშეს ვლენა და გამოვედი აკადემიიდან გამოვედი ისე. დიდი მადლობა სუკენა.